გამოსავალი ამ გაჭირვებიდან. გაჭირვებიდან 20 ლარი ვერც ხალხმა. არ არის ეს 10 ლარიანი დაპირება, არ არის ეს რაღაც თვითისთვის გეკვიდეთ. გადასახადების შემცირება. აი მაგ გამოვედი ამ ბრძოლაში არის ის, რომ დავამართო არჩევის შემთხვევაში თქვენ ძალიან მალე იგრძნობთ, რომ შვილიშვილ საფლავები წეს და დამთავრდა. ჩვენ მივდივართ მოსახლეობათა ძალიან კონკრეტული პროგრამით, კონკრეტული დაპირებებით, რომლებიც გათვლილია ძალიან მოკლე დროის პერიოდში და ჩვენი არჩევის შემთხვევაში მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს პრობლემები უმოკლეს დროში მოვაგვაროთ. ლაგოდეხში ევროპული საქართველოს მთავარი დაპირებებია პენსიის გაზრდა, სოციალურების აღდგენა, ინფრასტრუქტურული პროექტების დასრულება და ბოლომდე მიყვანა და ეს ყველაფერი მოიმსახურება იმ სიტუაციის შეცვლას, იმ უკიდურესად რთული სიტუაციის შეცვლას, რომელიც დღეს შეიქმნა რაიონში. ევროპული საქართველო პირდება ლაგოდეხსაც და დანარჩენი საქართველოს მოსახლეობასაც, რომ კონკრეტულად დროში გაწერილი ნაბიჯები, დროში გაწერილი კონკრეტული პროგრამით აუცილებლად შეცვლით უკეთესობისკენ დღევანდელ ვითარებას.